მოიწყოთ? ო ბატონო კოტე, ნუ აი მეც ვიზიარებ რა ამ თქვენ ეჭვებს, იმიტომ რომ ახლა ბოლო პროფესიაში გამოცდილი ხალხი მუშაობს სამინისტროში, ხო? ის ნაბიჯების ჩამონათვალი, რაც თქვენ თქვით, მშვენივრად იციან მათ ესეც, ხო? ესე იგი, ის რომ არანაირ თანაფარდობაში, ესე იგი, საბაბი თუ მიზეზი, როგორც კიდე დაარქვით, რეაქციასთან არ არის, ამასაც წესით უნდა ხვდებოდნენ. დაუნებურად რაღაც უსიამოვნო დასკვნებისკენ მიყავხარ ამ ლოგიკას. მაგრამ აი ეხლა მე მინდა ბატონ გიგისთან გადავიდე. ალბათ გიგი შეეხება ამ უკრაინის თემასაც, მაგრამ გიგი მინდა რომ შენ ცოტა აი აზერბაიჯანის თემაც გახსნა, რომ იქნებ მაგაზეც გადავიდეთ, იმიტომ რომ ახლა აზერბაიჯანთანაც ნუ ხა მე პირდაპირ ვიტყვი ხა ჩემივე გამოცდილებიდან. მეგობარი სტრატეგიული პარტნიორი ქვეყანაა, მაგრამ ნუ ხა იული პარტნიორი არ არის, ხა არის გარკვეული ესე იგი ხასიათის სირთულეები თუ რაღაცა ნიუანსები, მაგრამ ასე თუ ისე ორმხრივი ძალისხმევით ყოველთვის ვახერხებდით, რომ რაღაც ნორმალური გამოსავლები გვეპოვა და ასე შემდეგ. აი ასე რაღაც აი გაჭედილობაში და აი მე ახლა ბოლო რამდენიმე წლის პერიოდში აზერბაიჯანის აი შეგრძნების დონეზე აი სიცივის გრძნობა მაქვს აი აშკარად რომ აი რაღაც დაკარგულია ის ურთიერთგაგება და უნისონი რომელიც ტრადიციულად ჰქონდა და რაც გვაძლევდა იმის საშუალებას რომ ზოგჯერ რთული მდგომარეობიდანაც ლამაზი ღირსეული გამოსავალი გვეპოვნა და ასე შემდეგ. აი ეხლა ესეთი შუბლებით შეჯახებული რაღაც საკითხზე აზერბაიჯანი და საქართველო მე არ მახსოვს უბრალოდ და რა ვიცი გიგი იქნება აი ამ თემაზეც შენი მოსაზრებები გითხრა. სიამოვნებით, მე დიდ დროს არ წავიღებ, უბრალოდ არ შემიძლია ორი სიტყვა უკრაინაზე, იმიტომ რომ ჩემთვის ეს თემა ძალიან მტკივნეულია, ისევე როგორც ყოველი თქვენთაგანისთვის, რომ გარკვეული შეხება მქონდა, თქვათ აი ბატონი კოტე ამბობდა ომთან დაკავშირებით, თქვათ აფხაზეთში მახსოვს თქვათ აი დაინვალიდებული უკრაინელები, რომლებსაც თქვათ ერთ შემთხვევაში მე და ჩემი მეგობრები ვცდილობდით, რომ აი რაღაცა იმ პროტეზის საკითხი მოგვეგვარებინა იმ ადამიანისთვის, რომელიც ჩვენ გვერდით ხარდამხარ ჩვენ გვერდით იბრძოდა და ნუ მართლა ძალიან მტკივნეული და ისეთი თემა არის. მე ვერ ვიხსენებ და ალბათ არ არის თუ ტყუი ვარ, ალბათ გამისწორებენ რომ როდესმე უკრაინას საქართველოსთვის თქვათ ხარი არ შეედგა და არ ყოფილიყო იმ ისეთი პარტნიორი, როგორც ეკადრება და როგორც უნდა იყვნენ ნამდვილად თქვათ მეგობრები და მეზობლები და სტრატეგიული პარტნიორები. ყველა შემთხვევაში უკრაინელები იყვნენ ჩვენ გვერდით. ჩვენ ძალიან ბევრი რამ, ჩვენ ახლა როდესაც ვიზახით, ჩვენ არ არის ლაპარაკი კონკრეტულად თქვათ ფიგურაზე ან რომელიმე ჩვენთაგანზე ან თქვენთაგანზე ან თქვათ წინა ხელისუფლებაზე ან იმის წინა ხელისუფლებაზე, ხო თქვათ. ლაპარაკი არის დღევანდელ ხელისუფლებაზე, რომელმაც აი ეს მარცვალი უნდობლობის და პირდაპირ ვიტყვი რა, აი ისეთი ორმაგი რაღაცა და ხუთმაგი სტანდარტები შეიტანა ამ ურთიერთობებში. ეს კარგა ხნის წინ დაიწყო, თქვა, რამდენიმე წლის წინ დაიწყო, მაგრამ ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ისეთი მკაფიო გამომჟღავნება იყო უკრაინის ავტოკეფალიური, უკრაინის ეკლესიის ავტოკეფალია, რომელიც აი ამდენი წლის მერე და საუკუნის მერე რაღაცნაირად გაცხადდა, ხო? და ეკლესია გახდა დამოუკიდებელი. აი ესეთი ჩვენი რაღაცნაირი პოზიცია, იცით, რომ აი არც კი არც არა, უფრო არა, ვიდრე ესეთი რაღაცები არავის არ ავიწყდება, გამორიცხულია და მით უმეტეს აი ესეთ რთულ და მძიმე მდგომარეობაში მყოფ ქვეყანას, როგორც უკრაინა, ისე როგორც საქართველოს პოჩოთო, ხო? ცხადია, რომ არასდროს არ დაავიწყდება. ძალიან მტკივნეულია, რომ თქვათ, აი ამ ორ გადაწყვეტილებაში, ხო, ნდობასა და რაღაცა ტყუილსა და გაიძორობაში აი ხელისუფლებამ აირჩია მეორე და არა ნდობა და არა აი ეს ურთიერთობები, რომელიც ჩვენ გვეკადრება და მე იმედი მაქვს, რომ ჩვენ ამას შევძლებთ. ეს ძალიან ძნელი იქნება, იმიტომ რომ ეჭვები ყოველთვის არსებობს და ყოველთვის იქნება თქვათ განცდა, რომ ესენი ისევ ასე თქვათ რაღაცა იმას სალტო მორტალეს გააკეთებენ. ეხლა რაც შეეხება აზერბაიჯანის მიმართულებას, გეთანხმებით, ნამდვილად ესია, ეხლა აზერბაიჯანი თქვათ ისეთი ქვეყანაა, ხო, არ არის
ასეთი აზია რა პრინციპში, თუმცა არის ბევრი ევროპული ელემენტიც, ხო? აქედან გამომდინარე, იქ ურთიერთობა მართლაც ესეთია რა, ფაქიზი, რთული, თუმცა თქვათ, თუ შენ ხარ გახსნილი და თუ არ ცდილობ ზოგადად აღმოსავლურ სამყაროში თქვათ, ითამაშო ტყუილზე, იმიტომ რომ ტყუილით მაინც შორს ვერ წახეს, გამორიცხულია რომ ტყუილით ამას მიაღწიო, ხო? აზერბაიჯანიც აი ამ ქვეყნების რიცხვს მიეკუთვნება, სადაც არ შეიძლება ვთქვათ, აი ესეთი ურთიერთობები, რომელიც არის რაღაცა დაფარული, მიფარული შემდეგ და ასე შემდეგ. ვისი თქმაც არ გინდა, ნუ იტყვი. ნუ განაცხადეთ ამის შესახებ, მაგრამ აი ეს რაღაცა ეშვაკობები ვითომ და აი ესე ვიზამთ, ისე ვიზამთ, ეს საქმე არ კეთდება და ვერ ლაგდება, ხო? ახლა მთავარი ვთქვათ პრობლემა, რომელიც ჩვენ ქვეყნებს შორის წარმოიშვა და ნიკამ სწორი თქვა, ეს არის უნდობლობა რაღაცა აქაც, იგივე ზუსტად. და აი რაღაცა ესეთი საერთოდ აი რაღაცა ვითომ ცდილობთ ერთმანეთს ვთქვათ რაღაცა ტყუილებით, იმებით რაღაცნაირად გავიდეთ გზაზე. არ გამოვა ეს ამბავი, გამორიცხულია. მთავარი ხო ის რაზეც ჩვენი საზოგადოება გაბრაზებულია და მე მინდა გითხრათ, რომ აზერბაიჯანული საზოგადოებაც არ არის კეთილ განწყობილი ამ მიმართულებით, ხო? აი ეს ეგრეთ წოდებული საზღვრის დელიმიტაცია, რომელიც აი ამ 8 წლის განმავლობაში ნამდვილად ვერანაირად წინ ვერ წაიწია, ხო? მივიღეთ ძალიან ისეთი არასასიამოვნო ფაქტი. ეხლა გარჩევა ვინ, როგორ, რანაირად ძალიან შორს დაგვიყვანოს, ხო? მთავარია, თუ შეხარ ქვეყანა, უნდა გქონდეს სტრატეგია, უნდა იცოდე რას აკეთებ და უნდა აწარმოო ისეთი პოლიტიკა და ისეთი მოლაპარაკება უნდა შეგეძლოს შენს მეზობელთან და პარტნიორთან, რომელიც ასევე ძალიან ხშირ შემთხვევაში, ძალიან რთულ ვითარებაში ჩვენ გვერდით იდგა ყოველთვის, ხო? რომ რაღაცნაირად მოახერხო და მოაგვარო ეს ურთიერთობა. ეს შესაძლებელია, ამის გაკეთება არ არის რთული, თუ ამაზე ფიქრობ, აზროვნებ, შრომობ, ალაგებ და ცდილობ, რომ რაღაცნაირად საქმე წინ წაწიო. და გააქვს იმის სურვილი, რომ ნდობა, აი რაზეც მთელი გადაცემის მანძილზე გვაქვს საუბარი, ნდობა არ დაკარგო და არ გააფუჭო, იმიტომ რომ იმის მოპოვებას ვერ ეჭირდება წლები. სამწუხაროდ მივიღეთ, გვაქვს ის, რაც გვაქვს. ისევე როგორც უკრაინასთან, ასევე აზერბაიჯანთან ისეთი გაციებული, მოდით ესე ვთქვათ, ურთიერთობები. მადლობთ, გიგე, კოტეს უნდა რაღაც დამატება და მე კოტე სანამ შენიტყოდი ძალიან მოკლედ ჩავამატებ, რაც მთავარია აქ, გიგი არსებს საკითხებს აქვს თავისი რელევანტური დრო დაყენების, ანუ პრობლემები არსებობს, მაგრამ უნდა იცოდე რა მომენტშია სწორი ამის დაყენება, რა მომენტში ჯობია გაჩერდე. დელიმიტაციის პრობლემა აზერბაიჯანში და მზად უნდა იყოს თან ამისთვის. რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან დიდი ხნის ისტორიის მქონე ხანგრძლივი პრობლემა და ბუნებრივია ასე თუ ისე შედარებით უმტკივნეულოდ მიძინებული იყო ბოლო მომენტამდე და მე შეგახსენებთ, რამ გამოიწვია, ხო? ეს ქალბატონი პრეზიდენტი ჩაბრძანდა აზერბაიჯანში და გადაწყვიტა თავისი საპრეზიდენტო პოლიტიკური კარიერის აწყობა ამ, ესე იგი, ძალიან საჩოთირო საკითხზე, რაც საშინლად მოუქნელად და ულამაზოდ გააკეთა და იმის მერე ამ შარში ვიმყოფებით. თუ მეშლება კოლეგებმა შემისწორეთ. ზუსტად ესეა. ბატონო მამუკა, უკაცრავად რა, მე თუ გავჩვილი სულ რამდენიმე ფრაზის თქმა მინდა. შესაძლოა მინდა ჩვენს მსმენელს ის რაც ჩვენ ყველამ კარგად ვიცით, ვინც აქ ვარ და კიდევ ბევრი ადამიანი, მაგრამ მაინც მენელი მეტია. უთხრა რომ ჩვენი ფასი პოლიტიკური სოფლიოში დღეს არის აზერბაიჯანთან გადაბული ურთიერთობა. ეს არის ჩვენი მართლა აი ყველაზე უფრო რეალური სტრატეგიული პარტნიორი. ჩვენ ეს ვიცით რა, რომ არა აზერბაიჯანი არც წასეკას, არც აბრეშუმის გზას, არც საქართველოს თქვა ფუნქციას რომ გაატაროს აზიიდან ევროპაში, ყველაფერი და ევროპიდან აზიაში აზრი არ ექნება. ამიტომ მე გაგახსენებთ კი ეხლა თქვენ მართალი ბრძანებთ, უბრალოდ გამეხსენებინა მინდოდა აზერბაიჯანთან გართულების ერთ-ერთი ყველაზე მთავარი საქმე მაინც იყო გაზის საკითხი, გასწორთ? ჩვენ უცებ თქვით რომ არ ყოფნის გაზი, როცა აზერბაიჯანი გეხოცება რომ რამდენი გინდათ მეტი გინდათ, აზერბაიჯანი ჩვენ შორის არის ფანტასტიკური ხელშეკრულება დადებული გაზის მოწოდებაზე, ხო? გახსოვთ რომ რუსებმა რო აფეთქეს თავის დროზე გაზსადენი იქიდან,
2 საათში მოგვარებული იყო თუ რაღაც 4 საათში მოგვარებული იყო საკუთარი მომხმარებლების ხარჯზე. საკუთარი მომხმარებლების ხარჯზე მოხსნეს და ჩვენ მოხსნეს. აი ამ ქვეყანას ვეუბნებით რომ არა თქვენ კი მოხსნებთ მე-2, მაგრამ არა რუსეთის გაზი გინდა რაღაცა უბიძულეს პირდაპირ ასე ვიტყვით თამაშობთ საქართველოს ენერგეტიკული დამოუკიდებლობის უსაფრთხოების თვალსაზრისით. აქედან ბევრი ბატაშორის კოტე მაგთამას ჩვენ შევწირეთ უნიკალური ბრწყინვალე პირობები იმ რუსეთთან ტრანზიტული გადასახადის. გადავიყვანეთ დაუწევთ ფულს გადახდა. ალბათ ცალკე გმართებს ამას. ბატონო მამუკა, დიდი ბოდიში რომ მაგრამ თავის უგავჩუნდები ამის მერე კიდევ უბრუნდები ამ საკითხს. მე არ მგონია რომ ეს ყველაფერი არის უვიცობის შემთხვევის ეს არის ძალიან გავს გამიზნულ პოლიტიკას. და შეგვიძლია ბევრი ვილაპარაკოთ იმაზე, ვის გამიზნულს, რატო და როგორ. ვის არ უნდა საქართველოს და აზერბაიჯანის გადაღმა ერთმანეთთან იქით თურქეთის და იქით ცენტრალური აზიის და თუ გინდა ჩინეთის ყველამ კარგად ვიცით და ამიტომ თავს მოვიტყვილებ. ჩემო ძვირფასო მსმენელებო, ჩვენ კი ვიცით აქ ვინცავს ხედავთ და კიდევ ბევრმა ჩვენმა მეგობარმა. ბატონი მამუკა ახლა თან ბეჭეს დაარწმუნოს დარწმუნებული ვარ ამ მე და ბატონ მამუკას გადავცე და დავამატებდი იმას კოტეს შენ ნათქვამს რომ აქ ამ ინტერესებს და ამ პოლიტიკურ ასე ვთქვათ ბინძურ ჩანაფიქრებში ძალიან ლამაზად ელეგანტურად გადაბმულია კორუფციული ინტერესებიც როგორც ყოველთვის. მამუკა მე მგონი ბატონ ვალერის უნდა რაღაცის თქმა და ბარემ ბატონო ორი წინადადება მინდა გიგი მადლობა რომ ავტოკეფალიის საკითხი გაიხსენე მე ახლა ვიცი რომ დაიწყებენ იმის საუბარს რომ ეს არ არის ჩვენი საქმე ეს არის ეკლესიის საქმე და უკაცრავად ეს არ არის მხოლოდ ეკლესიის საქმე კი ბატონო ეკლესია თავისას იტყვის მაგრამ შეიძლებოდა რომ ან პრემიერ-მინისტრს ან საგარეო საქმეთა მინისტრს აიღო ყურმილი უბრალოდ დაერეკა თავისი კოლეგის და ეთქვა ჩვენ არ ვიცით როგორ გადაწყვიტავს ეკლესია მაგრამ ჩვენ როგორც სტრატეგიულ პარტნიორს გვიხარია თქვენი გაძლიერება ამიტომ გილოცავთ ავტოკეფალიის მიღებას ჩვენ მეგობრებო და ეს გასულიყო ასე ვთქვათ სივრცეში ამით არაფერი არ დაშავდებოდა პირიქით მაგრამ აი ზუსტად ეს მიდის ეს იმ დობის აი ამ ნაბიჯებისგან იქმნება ეს ნდობა და ერთი მოკლე წინადადება კიდე რომ ჩვენ ვიცით მეგობრებო რომ დიპლომატია არის ძალიან რთული მატერია ეს არ არის მხოლოდ ისე რაღაც განცხადებების გაკეთება და პოზიციების ფიქსირება ამისთანა ენით საერთოდ სტრატეგიულ პარტნიორებს არ ელაპარაკებიან სტრატეგიული პარტნიორობა სულ სხვა რამეს ნიშნავს და მე იმედი მაქვს რომ ეს გაახსენდებათ ამენით არავის არ ელაპარაკებიან არავის ასეთი ენით ელაპარაკებიან არამორჩენებულ ქვეყანას მოდი პირდაპირ ვთქვა ასე ექცევიან ქვეყანას ვისთანაც დაპირისპირება გაქვს მეგობარ ქვეყანას და სულ იქნება სტრატეგიული პარტნიორი უბრალოდ კარგი ურთიერთობა რო გინდა იმ ქვეყანას ეგრე არ უნდა ელაპარაკო პაპატია მამუკა ბატონო ორჩა ხლას აღარ ვიძებ გისმენთ ხოლოს არა პირიქით მე ბატონო კოტე მადლობელი ვარ იმიტომ რომ ბოლოს ჩვენ მაინც აზერბაიჯანზე გადავედით პრეზიდენტიც იქნა ახსენები და მე მინდა უბრალოდ ჩვენს მსმენელს ვახსენო ჩვენი ასე ვთქვათ ამოცანა ამ ჩანაწერების არის ჩვენი კლუბის წევრების აზრების გაზიარება ისევე როგორც რაღაც გარკვეული დებატებისთვის თუ გამსჯელობისთვის გარკვეული თემების ასე ვთქვათ შემოთავაზება და არ არის ეს განზრახული იმისთვის რომ ვიღაცას ან გავაღიზიანოთ ან ვიღაცისგან რაღაც მე ოფიციალური განცხადებები მოვისმინოთ და ამიტომ მე თავ შევიკავებ კარგია რომ ჩაერთვეთ ბოლო გამოსვლებს შორის იმიტომ რომ პრეზიდენტს რაღაცა რომ თქვა ალბათ მე თქვენს უხარხო მდგომარეობას ჩავარდებოდით და მე ოფიციალური განცხადებით მიპასუხებდა მოგეხსენებათ გარკვეულად პოპულარული ვარ ამ თვალსაზრისით რაც შეეხება მე უბრალოდ ვესტები ძალზედ მოკლედ განვავრცო ის რაც მე მგონი რაზეც ჩვენ გქონდა საუბარი ეწამი ამას უბრალოდ დავასწორებ ხო უკრაინაზე ხო ხა რა თქმა უნდა არის ემოციური ისტორიული მომენტები ელემენტები ამ ყველაფერში ხა იქ მახსენები იყო უკვე რომ მათი სისხლი დაიღვარა ჩვენთან 90-იან წლებში ქართველები არაერთი ჩვენი თანამებრძოლი თანამოქალაქე ძმა სისხლი დაიღვარა და დაიღუპა ბოლო მოვლენების განმავლობაში
რა თქმა უნდა, იქ თქვენ ახსენეთ ავტოკეფალია, მაგრამ იქ საუბარია იმასაც, რომ 2000 უკრაინის ტერიტორიების ოკუპაციიდან და ყირიმის დამოუკიდებელ სახელმწიფო ჯერმსთელობის და მერე მიერთების ასე ვთქვათ შემდეგ საქართველოს სანქციებზე დღემდე არ არის ხო შეერთებული მახსოვს მე მახსოვს ეს იყო 2009 წელი როდესაც პარლამენტში საგარეო ურთიერთობების კომიტეტის სტომაზე მიგუწიეს დაგვდეს აპელატივი და იქ ჩვენ ვაპირაპირ დავაყენეთ ეს საკითხი კითხვა დავსვით და ამაზე პასუხი ვერ მივიღეთ ეს გრძელდებოდა იქამდე სხვა 2013-ში 14-ში ახალი ხელმძღვანელობა როდესაც მივიდა საქართველოს დიპლომატიური სამსახურში ცენტრალურ აპარატში აი ეს ყველაფერი ჩვენ მოვისმენთ მაგრამ მე უფრო მაინც კონკრეტიკაზე მინდა გადავიდე და ამ შემთხვევაში ხო ბევრი მომხრივი ურთიერთობების დეტალები და ნიუანსები თქვენ მნიშვნელოვანი ნიუანსები ყველა მაგნისეთ მე მინდა უფრო მაინც რაც ჩემთვის უფრო ახლო მაინც მრავალმხრივ კონტექსტში გამოვიხილოთ და შევთავაზოთ ჩვენს მენელს რამდენიმე კონკრეტული მაგალითი და დაუშვათ შენიშვნა რაც ჩემი აზრით და მე მგონი ჩვენი აზრით თუ დამეთანხმებით ამაში უპრიანი იქნებოდა რომ განხორციელებულიყო მაგალითად სულ რამდენიმე დღის წინ საქართველოს დაასრულა ევროპის საბჭოში მინისტრთა კომიტეტის თავმჯდომარეობა, 6-იანი თავმჯდომარეობა, სამწუხაროდ დაემთხვა ამ ცნობილ მოვლენებს, როდესაც დაუშვათ მთელი ის გეგმა, რომელიც იდეაში ერთ თავმჯდომარე სახელმწიფოს გააჩნია, თავის პრიორიტეტებით სამწუხაროდ ვერ განხორციელდა, ბევრი რაღაცა მოესწრო. სხვაშორის მინდა აღვნიშნო და ეს მინდა ეხლა ჩვენ ყოველთვის, როდესაც სიმართლეა საფრთხე ამას ყოველთვის ვიძახით, კარგია თუ ცუდია, პოზიტიურია თუ ნეგატიურია, ჩვენ ვიძახით იმას, რაც ჩვენ მიგვაჩნია სწორად, რაც ჩვენ მიგვაჩნია სიმართლე. საკმაოდ დადებითად და კარგად იმუშავა ჩვენმა საელჩომ, მინდა მართლა მადლობა გადაუხადო ჩემი სახელით, იმიტომ რომ ჩვენთვის ეს ორგანიზაცია ბევრს წარმოადგენს, მაგრამ მე აი უკრაინასთან იმართებაში მესმის, როდესაც ქვეყანა არის თავმჯდომარე, საკუთარ პრობლემატიკას, როგორც ის ამ თავმჯდომარეობის დროს წინა პლანზე არ წამოწევს. მაგრამ საქართველოს რუსეთის ომის გარდა მინისტრთა კომიტეტში და ევროპის საბჭოში, როგორც ნებისმიერ სხვა საერთაშორისო ორგანიზაციაში, ევროპულში მათ შორის, მით უმეტეს უკრაინის და ყირიმის და დონბასის საკითხები თუ არ შეიძლებოდა მინისტრთა კომიტეტის თავმჯდომარეს გამჭრიახობა ეხმარა და ელემენტარულად ვერ წამოწევდა ქართულ-რუსული კონფლიქტის საკითხს, მაგრამ ჩასულიყო ვიზიტით. მე მიმაჩნია რომ ეს იყო აი უპატიებელი შეცდომა. იქ ჩვენ ბევრი ყურადღება დავუთმეთ ლავროვის შესაძლო ვიზიტს, ამაზე სხვადასხვა, მაგრამ არანაკლებად მნიშვნელოვანია იყო ის რომ საქართველოს თავმჯდომარეობა ყველაფერი გადაიტანა მესმის ის მიმართულებები, რაც აირჩიეს გარემოს დაცვა და გარემოს დაცვის ზეგავლენა ადამიანის უფლებებზე, ბავშვთა უფლებები, რაზეც ვერ განახორციელეს და უშუალოდ რაღაც ღონისძიებები და დაგეგმილი, მაგრამ უკრაინაში მინისტრთა კომიტეტის თავმჯდომარე ჩვენ ყველას გვახსოვს, რომ გაწევრიანებით მოყოლებული ყოველთვის ყველა თავმჯდომარე ფაქტიურად ჩვენთან ჩამოდიოდა რეგიონში, საქართველოს, უკრაინა, აზერბაიჯანი, მიდიოდა სხვადასხვა ბალკანეთის ქვეყნებს ინახულებდა. მესმის კოვიდმა და ამ ვირუსმა ეს ყველაფერი ძალზე რთული გახადა, მაგრამ უკრაინა ვიმეორებ, აი ამაშიც ეს მე მგონი ეს კიდევ ერთი მაგალითი იყო იმისა, რომ რატომღაც ესეთი არჩევანია გაკეთებული, არა სანქციებზე მიერთება, არა უკრაინის პრობლემატიკის წამოწევა, არა ჩვენი საკითხის მიდმა უკრაინის პრობლემატიკას და მე ისევ ევროპის საბჭოს და ამით დავამთავრებ ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეაზე არაერთი რეზოლუცია იქნა მიღებული, სადაც საქართველოს უკვე საერთოდ ახსენები აღარ იყო. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი რეზოლუციების საფუძველზე შეიქმნა უკვე ეს მათი რეზოლუცია უკრაინის. უკრაინას ახსენებდნენ, კონფლიქტს ახსენებდნენ, საქართველოს ახსენებიც არ იყო. ეხლა ეს არის მარტო სამწუხარო ფაქტი არ არის, ეს არის სერიოზული ხარვეზი ჩვენი ჩავარდა, ეს არის მე ვიტყვი დანაშაულიც. და რაც თავარი აქ ევროპის საბჭოს დავჩერდები, მაგრამ ევროპასთან დავჩერდები. კარზე არის მომდგარი აღმოსავლეთი პარტნიორების სამიტი. ძალზე მნიშვნელოვანი სამიტია, იმიტომ რომ ვიცით, რომ სხვადასხვა განვითარებების შედეგად დღეს ამ არიან წარჩინებული სახელმწიფოები, ეს ყოველთვის ასეთებად ითვლებოდნენ უკრაინა, საქართველო და მოლდოვა და დაუშვათ სხვა ბელორუსი, აზერბაიჯანი, სომხეთი ამ შემთხვევაში უკვე მე ვიტყოდი მოჩანჩალეებად ითვლებოდნენ. და იყო პრინციპი შემოღებული, რომ მეტი მეტისთვის, ანუ რაც მეც გავაკეთებდით ჩვენ, მეტი სარგებელი და მეტი სიკეთე ექნებოდა ჩვენს მოსახლეობას, ჩვენს სახელმწიფოს. ეს არის უაღრესად მნიშვნელოვანი სამიტი, როდესაც ფაქტობრივად შეიცვალა ევროკავშირის, ევროკომისიის ხელმძღვანელობა, შეცვლილია ბევრი რაღაცა და იყო საკუთრები აი ამ სამიტზე უნდა გადაწყვეტილიყო ძალიან ბევრი რაღაცა.
ძალიან ბევრი იდეები იყო სხვათა შორის მოლდოველებისგან, უკრაინელებისგან, ჩვენგან ახალი მათ შორის უსაფრთხოების საკითხებზე, ჩვენგან ეს იდეები არ მსმენია, მაგრამ ამასაც თავი ავანებოთ. რა დოკუმენტი შეიძლება ეხლა იქნას მიღებული ამ სამიტზე. როდესაც მას შეხვედრასაც საქართველო და უკრაინა აი ესეთ რაღაც გაუგებარ სამარცხვინო მე ვიტყოდი აექრობაში არიან ჩართული. ახლა ამ შემთხვევაში უკრაინის მხარეს ნამდვილად დავადანაშაულებ, მაგრამ ჩვენ რას ვაკეთებთ? აი ესეთი გარდამტეხი მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ მოვლენების წინაშე ვდგავართ, გვაქვს უამრავი პრობლემა და ეს ყველაფერი მივიწყებული. ახლა მე დღევანდელ განცხადებაზე საუბრობთ, მაგრამ მე ასევე მოვისმინე, წავიკითხე, არ შემიძლია მაინც ვარ დაუბრუნდე ქალბატონ პრეზიდენტს. თუ მოისმენთ მისი ბოლო ინტერვიუ, სადაც მან ამის ეს ალბათ არჩევნებისათვის მზადებაა და ახალი მესიჯით გზავნილია, რომ იმედი აქვს, რომ რუსეთი ახალ აგრესიას არ განახორციელებს საქართველოს მიმართ. ეს რას ნიშნავს? აქამდე ეს აგრესია არ გრძელდებოდა, ეს ცოცხალი ოკუპაცია არ გრძელდებოდა, ხალხს არ იტაცებენ, ხმას არ ვიღებდით, ხო? ეხლა უცბად ოქტომბერი მოახდინა და რა, რომ უცბად შეიძლება რუსეთმა ომი დაიწყოს და რუსეთი ომს არ დაიწყებს, მხოლოდ ერთადერთ შემთხვევაში თუ რომელიღაცა პარტია იქნება ხელისუფლებაში. აი ამ დონეზე ვარ ჩვენ დასულები და ეს ძალიან სამწუხაროა, იმიტომ რომ მე არანაირ სული არ მაქვს საერთოდ ვაკრიტიკო პირიქით, სადაც სამადლობელია და კიდევ ვიძახი მართად დადებითა და უაღრესად პოზიტიურად შემილია შევეფასო ჩვენი ქვეყნის საელჩოს და დიპლომატიური მისიის მუშაობა სტრასბურგში, მაგრამ ისაც ცენტრალური ხელისუფლებისგან ჩვენ რასაც ვისმენთ და ყველა ნაბიჯი ეხება ეს აზერბაიჯანს, სომხეთს, უკრაინას თუ საერთოდ ევროკავშირთან ურთიერთობას თუ ჩვენს ამერიკის შეერთებულ შტატებზე ხო ამაზე წინა გადაცემა ჰქონდა. რა ვიცი, მე ვთქვი, რომ საკმაოდ რთული პერიოდი დგება და ჩვენი ამ შენიშვნების კონსტრუქციული კრიტიკის მათ შორის მიზანი სწორედ ისაა, რომ არა მარტო მოსახლეობამ, bet იმ მსმენელმა, ვინც აპირებს მოგვისმენოს და გვისმენს ხოლმე, მათ გაუზიაროთ ჩვენი აზრი, არამედ იქნებ ჩვენმა ხელისუფლებამაც გარკვეულწილად ეს კრიტიკა მიიღოს კრიტიკად, რჩევათ და არ მაქვს ამის არც ილუზია, რომ ან სურვილი ექნებათ, ან რეალურად შეძლებენ ამის განხორციელებას, მაგრამ ჩვენი საქმე სხვა რა არის, რა შეგვიძლია ამას ვაკეთებთ. მე არ გავჩერდები ბატონო რიგა. მადლობა ქალბატონ სალომეს დიპლომატიური შედევრები ეს ცალკე ვრცელი და საინტერესო საუბრის თემაა და თუ კოლეგებს აქვს სრული ჩვენ შეგვიძლია ეს გავაკეთოთ კიდევაც, მაგრამ არ ამგონია მთლად სასიამოვნო იყოს ჩვენი მაყურებლისთვის, თუმცა რა ვიცი, შეიძლება ეგეც იყოს საჭირო, რომ ხალხმა იცოდეს რასთან გვაქვს საქმე. პრეზიდენტი ქვია, ამით აღჭერ მეტად იზრდება მავნებლობა მის ნაბიჯების, მაგრამ თან მეორე მხრივ სუდია შენ პრეზიდენტზე, რომ ეგე დამოკიდებულებაში ხარ, მე არ მომწონს. რა თქმა უნდა, სასიამოვნო ამაში არაფერია, მაგრამ ეს არის ის რეალობა, ის სამწუხარო რეალობა, რომლის წინაშეც ვდგავართ. მე თუ ვინმეს დასამატებელი არაფერი არ აქვს ამ საუბართან, მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ ყველას, ძალიან საინტერესო გულის ტკივილით სავსე საუბრებისთვის და იმედი დავიტოვოთ, რომ მომავალში უფრო სასიამოვნო საბაბები მეტი გვექნება შესახვედრად და განსახილველად. ჯერჯერობით აი ესეთი მდგომარეობა გვაქვს. მადლობთ, კარგად ბრძანდებოდეთ. ნახვამდის. მადლობა. ნახვამდის, კოლეგებო.